განუზომელი უნუგეშო და უძირო იქნებოდა ჩვენი მწუხარება, ძვირფასებო, ღმერთ ჩვენთვის მარადიული ცხოვრება, რომ არ ეჩუქებინა. მართალია ჩვენი ამქვეყნიული ცხოვრება სიკვდილით მთავრდება, მაგრამ სიკვდილითვე იწყება ჩვენი მარადიული ცხოვრება. ვიბადებით იმისათვის, რომ მოკვდეთ, მაგრამ კვდებით იმისათვის, რომ მარადიულად ვიცოცხლოთ. სიკვდილი კარია უსასრულო მარადიული ცხოვრებისა. როდესაც ადამიანი ფიზიკურად კვდება, ანუ სული გაეყრება სხეულს, სხეული კვდება, მაგრამ სული, რომელიც უკვდავია, განუწყვეტლივ ყოველწამს ცოცხლობს და უფლის მეორედ მოსვლისას მანამდე განიძარცვება რა ხრწნადი და წარმავალი სამოსისაგან, ანუ იმ სხეულისაგან, რომელიც ჩვენ გმოსავს, შემოსავს უხრწნავი და უხრწნელი და უკვდავი სხეულით. აღადგენს ყველა ჩვენთაგანს მკვდრედით არა იმისათვის, რომ კვლავ მოკვდეთ, არამედ იმისათვის, რომ მარადიულად ვიცოცხლოთ. წმინდა იუსტინეს თქმით, ადამიანებს არასოდეს ისე არ ზულებიათ ღმერთი, როცა ჯვარსაცვეს იგი და არასოდეს ღმერთს თავისი სიყვარული ადამიანების მიმართ არ გამოუხატავს ისე, როცა აღსდგა მკვდრეთით. მოკვდავ ადამიანებს სურდათ უკვდავი ღმერთიც მოკვდავი გაეხადათ, მაგრამ ღმერთი, ღმერთკაცი, უფალი ჩვენი და მაცხოვარი იესო ქრისტე აღსდგა რა მკვდრეთით, ყველა ჩვენთაგანს უკვდავება გვაჩუქა. და ჩვენ ძვირფასებო თუ ცხოვრობთ მკვდრეთით აღმდგარი ღმერთკაცისადმი და საყოველთაო აღდგომისადმი რწმენით, ჩვენ უკვე ცხოვრობთ მაშასადამე სიკვდილზე ზიაღმატებული, სიკვდილისაგან მიუწდომელნი და შეგვიძლია თამამად მივმართოთ სიკვდილს. სად არის სიკვდილო შენი ნესტარი, ესე იგი ცოდვა, რომელმაც გშვა? სად არის ჯოჯოხეთო შენი ძლევა? ყველაზე დიდი, ყველაზე მეტი სიხარულის, აღთოვანებისა და იმედის მომნიჭებელი სიტყვები, აი უკვე 2000 წელია, რაც ისმის მთელს დედამიწაზე, როდესაც მილიონობით და მილიონობით ადამიანის ბაგეთაგან წარმოითქმება სიტყვები. ქრისტე აღსდგა და მილიონობით ადამიანი ასევე სიხარულით, აღტაცებითა და აღთოვანებით მიუგებს, ჭეშმარიტად აღსდგა. წარმოუდგენელია, როგორც ზეცაში, ასევე დედამიწაზე უფრო დიდი უბედურება, ვიდრე სამყარო აღდგომის გარეშე, ისევე როგორც წარმოუდგენელია უფრო უბედური ადამიანი, ვიდრე ის ადამიანი, რომელმაც იცის, რომ მოკვდება, მაგრამ არასწამს, რომ აღსდგება და რომ მას მარადიული სიცოცხლე ელოდება. იესო ქრისტე აღდგომის გასააზრებლად მაგალითად გვისახავს ხორბლის მარცვალს, როდესაც განაცხადებს: თუ ხორბლის მარცვალი მიწაში დაითესა და არ გაიხრწნა, არ მოკვდა, მაშინ მარტო დარჩება, ხოლო თუ გაიხრწნა, მაშინ მარცვალი გამოიღებს რა თავთავს, გაცოცხდება თავთავში და ამავე დროს მრავალ მარცვალს გამოიღებს. წმინდა პავლე მოციქული მოგეხსენებათ განსაცვიფრებელი თავდაბლობით, გასაკვირველი მსხვერპლგაღებული, თავგანწირული და თავდადებული მსახურებით გამოირჩეოდა ადამიანების მიმართ. საკვირველი იყო მისი სიყვარული ადამიანების მიმართ და ერთგვარად შესაძლოა გასაკვირადაც კი მოგვეჩვენოს, როდესაც იმ ადამიანს, რომელსაც არასწამს, რომ მოკვდება და აღსდგება მკვდრეთით და რომ მას მარადიული სიცოცხლე ელოდება, ასეთი ეპიტეტით, უგუნური ადამიანის ეპიტეტით მოიხსენიებს, როდესაც მიმართავს მას: უგუნურო, რასაც დასთესავ, თუ არ მოკვდა და თუ არ გაიხრწნა, როგორ გაცოცხლდება? ასევე ადამიანის სხეულიც, ადამიანის სხეული მართალია ხრწნით ითესება, მაგრამ უხრწნელებით აღსდგება. მართალია ითესება დამცირებით, მაგრამ აღსდგება დიდებით. მართალია ითესება მშვენიერი სხეული, მაგრამ აღსდგება სულიერი სხეული. და აი მე ამბობს ამის შემდეგ პავლე მოციქული: გაგიმხელ თქვენ საიდუმლოს, ოდესაც უფალი მოვა მთელი თავისი დიდებითა და ბრწყინვალებით, თავისი მეორედ მოსვლისას ერთ წამში, თვალის ერთ დახამხამებაზე საფლავები გაიხსნება. იგულისხმება, ნებისმიერი ადამიანი რა ფორმითაც არ უნდა იყოს იგი მკვდარი, აღსდგება მკვდრედით. ყოველი ადამიანის სული ამ სულის შესატყვისი სხეულით
შეიმოსება უხსნელი და უკვდავი სხეულით შეიმოსება, ხოლო ვინ ცოცხალნი დახვდებიან უფალს, ისინი შეიცვლებიან ასევე ღმერთი მათ უხსნელი, უკვდავი და მარადიული სხეულით შემოსავს. და მაშინ, როდესაც ყოველი ხრწნადი უხსნელები და ყოველი მოკვდავი უკვდავები შეიმოსება აღსრულდება სულიწმინდის მიერ დავით მეფსალმუნის პირით გამოთქმული წინასწარმეტყველება მრავალი საუკუნით ადრე: სიკვდილი შთაინთქა ძლევით. გარდაცვლილი ადამიანის საფლავები კიდობანებია საყოველთაო აღდგომისა და უკვდავებისა. დადგება დრო, როდესაც ყოველი ადამიანი, როგორც მოგახსენეთ და როგორც წმინდა წერილი გვასწავლის, აღდგება მკვდრედით, და ეს დღე იქნება დღესასწაული არა მარტო ჩვენი უკვდავი სულებისა, არამედ უხსნელი და უკვდავი სხეულებით შემოსილი სხეულებისა. ეს იქნება სხეულების ნამდვილი გაზაფხული. მაშასადამე ხორბლის მარცვალი, რომელიც მიტაში ითესება, იხრწნება და ეს გახლავს სწორედ მისი აღდგომის გაცოცხლების საწინდარი, ასევე ადამიანის სხეულები, რომლებიც სიკვდილის შემდეგ ითესება, იმარხება, ანუ შეინახება მიწაში და იხრწნება, ეს გახლავს სწორედ მათი აღდგომის საწინდარი. როგორი გარდუვალიცა ადამიანის სიკვდილი, ისევე გარდუვალია ადამიანის აღდგომა. ამიტომ ძვირფასებო, ჩვენი ახლობლები, რომლებიც მოკვდნენ, ისინი არ გამქრალან. სიკვდილი მხოლოდ მცირე ხნით განშორებაა. წმინდა მამათა მეშვეობით შეუკვდა, განსაკუთრებულად შეუკვდა მშობლებს მიმართავ, რომელთა მწუხარება ნამდვილად უძიროა და რომელთა მწუხარებასაც, ვისაც ეს უბედურება და ტრაგედია არ გადაუტანია თავის თავზე, რა თქმა უნდა, ვერასოდეს ვერ ჩაცვდება. წმინდა მამები ასეთ ადამიანებს მიმართავენ, რომ მწუხარება მათი იყოს ზომიერი და არა განუზომელი. იმ ადამიანებს, რომელთაც ჩვენზე მეტად იღვაწეს, არ მიეცათ ღვთისაგან შვილები, მათ არ ერქვათ დედები და მამები, სანიმუშოდ საკმარისია გავიხსენოთ თუნდაც წმინდა ილია მართალი. მაგრამ არაერთი მშობელი ალბათ იტყვის, უმჯობესია ჩვენ შვილები, რომლებიც მოგვეცა ღვთისაგან, დავკარგეთ, ეს სიამე, ეს სიამოვნება, ეს ბედნიერება არ განგვეცადა, ვიდრე განგვეცადა და დაგვეკარგა ისინიო. მაგრამ ნუ ვიქნებით უმადურნი ღვთის მიმართ, ნუ ვიტყვით ასე, ნუ ლაპარაკობთ ასე. გავიხსენოთ ძვირფასებო იობ მრავალტანჯული, რომელმაც ერთ დღეს 7 ვაჟი და 3 ასული დაკარგა. 3 ასული და 7 ვაჟი, ერთ დღეს 10 შვილი დაეღუპა მას, მაგრამ ჩვენგან განსხვავებით ღვთის მგუმობელობაში არ ჩავარდნილა და უმადური არ დარჩენილა ღვთის მიმართ. როდესაც შვილები მიეცა მას, ადიდებდა, მადლობდა ღმერთს, უფალმა მომცაო, ხოლო როდესაც უფალმა წაიყვანა შვილები მისგან, ასევე ადიდებდა ღმერთს, აკურთხევდა მას და ამბობდა: უფალმა წაიყვანაო. და ამის შემდეგ, როდესაც იობ მრავალტანჯულს არაერთი უბედურება და განსაცდელი ეწვია, ცოლმა მოუწოდა მას: დაგმე ღმერთი და მოკვდიო, ბუნებრივია ღვთის მგუმობელი უკვე სულიერად მკვდარია. მაგრამ საკვირველი, განსაცვიფრებელი სიტყვებით გააჩუმა თავისი ცოლი იობმა, როდესაც მიმართა: უგუნური დედაკაცივით ნუ ლაპარაკობ, როდესაც ღმერთი ბედნიერებასა და სიხარულს გჩუქნის, იოლად ვიტანთ, ხოლო როდესაც მწუხარება და უბედურება გვეწევა, მისი გადატანა არ შეგვიძლია. ან გავიხსენოთ ძვირფასებო წმინდა კირიონი, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მოწამე პატრიარქი, რომელმაც უსაყვარლესი ცოლი და შვილი დაკარგა. ან წმინდა გაბრიელ ქიქოძე ეპისკოპოსი, რომელმაც უმოკლეს ხანში თავისი უძვირფასესი და უსაყვარლესი ცოლი და პატარა ბავშვები დაკარგა. ხშირად ხედავდნენ ხოლმე წმინდა გაბრიელ ქიქოძეს ვერის საფლავზე განმარტოებით მჯდომს, მწუხარებასა და ფიქრებში ჩაძირულს, მაგრამ ამ დიდმა მწუხარებამ სწამდათ რა
მათ რომ ღვთის სიყვარული გამფენილია ყოველ ადამიანზე და რომ არ არსებობს უდროო სიკვდილი და რომ ღმერთს ყველა ადამიანი თავის დროზე მოხავს და თავის დროზე მიხავს. სამდად რა საყოველთაო აღდგომა არ გატყდნენ ისინი წელში, მათ იღვაწეს არამარტო თავიანთი ცოლშვილის სულთა ცხონებისათვის, საკუთარი სულის ცხონებისათვის, არამედ იღვაწეს მთელი ერისათვის და ბუნებრივია ადამიანები, რომლებიც ანალოგიურ მწუხარებაში იმყოფებიან, დიდებული იქნება თუ შეწევნისათვის ისინი მიმართავენ ლოცვებში სწორედ იობ მრავალ ტანჯულს, რომელმაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ერთ დღეს 10 შვილი დაკარგა, რა თქმა უნდა, დროებით. გაბრიელ ქიქოძე, რომელმაც ცოლი და 5 შვილი დაკარგა, კირიონი, რომელსაც ცოლი და შვილი გარდაეცვალა და ამავე დროს, რა თქმა უნდა, მიმართავთ ყველა იმ საშუალებას გარდაცვლილთა სულების შემწეობისა და ცხონებისათვის, რომელიც საეკლესიო პრაქტიკაშია დაწესებული. უპირველეს ყოვლისა მათ მოხსენიებას წირვალოცვაში, კვეთაში, პანაშვიდების გადახდას, ფსალმუნების კითხვას, მოხსენიებას პირად ლოცვებში, მათ სახელზე ხორციელი და სულიერი მოწყალებითი საქმეების გაღებას, მოწყალებით საქმეებს გარდაცვლილთა სახელზე უდიდესი სასწაულებრივი და მაცხოვნებელი ძალა აქვს. და როგორც წმინდა მამები გვასწავლიან, ყველაზე საუკეთესო მსხვერპლი, როგორც ეკლესიის მამები გვასწავლიან, რასაც ჩვენი გარდაცვლილი შვილებისათვის, შობლებისათვის, ბებია პაპებისათვის, წინაპრებისათვის გავიღებთ, ეს არის ჩვენი წმინდა ქრისტიანული ეკლესიური ცხოვრება. და თუ ჩვენ შევძლებთ მივაღწიოთ წმინდა ქრისტიანულ ცხოვრებას და აღვასრულოთ ნება ღვთისა, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ღვთის ნება კი ჩვენი სიწმინდეა, მაშინ როდესაც მოაწევს ჟამი თითოეული ჩვენთაგანის სიკვდილის კარიდან მარადისობაში გასვლისა და ღმერთთან სამჟავროზე შეხვედრისა, ჩვენი გარდაცვლილი შვილები, შვილები, როგორც ერთ-ერთი მამა ამბობს, მივლენ უფალთან და ეტყვიან: უფალო, კარგი აქ სამოთხეში შენთან ყოფნა, მაგრამ გვინდა ჩვენთან ერთად ჩვენი მშობლებიც იყვნენ, ჩვენი ბებია პაპებიც იყვნენ, რომელთაც იღვაწეს და მრავალი რამ აღასრულეს ჩვენი სულის ცხონებისათვის და ღმერთი აუცილებლად გამოძებნის საშუალებებს მათი თხოვნის აღსასრულებლად, რადგან ლოცვა ყოვლის შემძლეა, როგორც თავად უფალი მოგმართავს: განა არის თქვენ შორის ისეთი მამა, შვილმა თხოვოს, მამა მომეცი პური და ქვა მიაწოდოს, ან თხოვოს, მამა მომეცი თევზი და გველი მიაწოდოს, ან თხოვოს, მამა მომეცი კვერცხი და მორიელი მიაწოდოს. და თუ თქვენ, ამბობს უფალი, ბოროტმა, ანუ ცოდვილმა მშობლებმა, ისი თქვენი შვილებისათვის კეთილ მისაცემელთა მიცემა, განა ზეციური მამა არ მოგცემთ, მოგცემთ ყოველივეს იმას, რა თქვენი სულის ცხონებას სჭირდება, რასაც ლოცვებში ითხოვთ. ამიტომ ითხოვეთ და მოგეცემათ, დააკაკუნეთ და გაგეღებათ, ეძიებდეთ და ჰპოვებდეთ, რადგან ვინც ითხოვს, მას ეძლევა, ვინც აკაკუნებს ღვთის სიყვარულისა და მოწყალების კარზე ეღება, ვინც ეძიებს, ის პოულობს. შულყდარ მშობლებს ნეტარი იერონიმე ამგვარად ანუგეშებს: ასე იფიქრეთო, ღმერთი ყოვლად კეთილია, გამომდინარე აქედან, რასაც ღმერთი ჩემს მიმართ მოიმოქმედებს, ისიც კეთილი იქნება. თქვათ, მე მყავდა ერთადერთი ვაჟი და გარდამეცვალა. ეს, რა თქმა უნდა, უდიდესი ტანჯვა და სიმწარეა, მაგრამ ჩემი შვილი, ვინც მაჩუქა, სწორედ მან წაიყვანა და ამაშია ჩემი ნუგეში და ამავე დროს მე მწამს, რომ ის, ვინც მოკვდა, აუცილებლად აღსდგება მკვდრედით, რომელსაც შევხვდები და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ შევხვდებით უფალს, რათა უფალთან ერთად, ჩვენს ახლობლებთან ერთად, თუ წმინდა ცხოვრებას გავიხარებთ, თუ წმინდა ცხოვრებას მივაღწევთ, მარადიულ სიხარულში, ზეციურ სასუფეველში დამკვიდრდეთ, სადაც შევძლებთ მოუწყენლად, დაუსრულებლად ვადიდოთ ყოვლად წმინდა სამება: მამა, ძე და სული წმინდა.
ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ძვირფასებო არ არის ის ჭეშმარიტი და ნამდვილი ცხოვრება, რისთვისაც ღმერთმა ჩვენ ზეციდან დედამიწაზე მოგვიყვანა. ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ძვირფასებო არ გახლავთ ის ნამდვილი და ჭეშმარიტი ცხოვრება, რისთვისაც ღმერთმა ამ ქვეყნად მოგვიყვანა. ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ეს არის განუწყვეტელი მოგზაურობა მიწიური სამშობლოდან ჩვენი ზეციური მარადიული სამშობლოსათვის. ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ეს გახლავთ მზადება ღმერთთან შესახვედრად, რადგან საშიშია არა სიკვდილი, არამედ ღმერთთან მომზადებელი შეხვედრა. ჩვენ სტუმრები ვარ დედამიწაზე, გამომდინარე აქედან ჭეშმარიტია გამოთქმა, რომ ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება წუთისოფელია და ჩვენ წუთისოფლის სტუმრები ვართ და როდესაც დადგება ჟამი და მოგვიწოდებენ ამ ქვეყნიური ცხოვრებიდან მარადიული ცხოვრებისაკენ, ჩვენ მომზადებულნი უნდა შევხვდეთ ამ წამს, ამ დღეს და თუ შევძლებთ ღვთისნების მიხედვით მივახციოთ წმინდა ცხოვრებას, რაც მიზანია ყოველი ჭეშმარიტი ქრისტიანისა, მაშინ შეგვეძლება თამამად მიუგოთ უფალს. ჩემი გული მზად არის უფალო შენთან შესახვედრად. დასასრულ დავზენთ, რომ ღმერთია ცოცხალთა და არა მკვდართა, რადგან შეუძლებელია ღმერთი იყოს ღმერთი არარსებულთა და გამქრალთა. გმადლობთ ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.